გამარჯობა მეგობრებო, ამ ვიდეოში გადავიღებთ Roblox-ის Squid Games და დღეს ჩემთან ერთად იქნება ბატონი ლუკა, მიესალმე ბატონო ლუკა. ნუ შეიძლება ცუდად გაიგონოთ ლუკას ხმა, იმიტომ რომ მესენჯერში ვარ და არა მგონია რომ გაიგონოთ, მაგრამ ანუ ისე კარგად რა, როგორც ხა ჩემი ხმა გესმის. I played this giaz before. Να. ნუ ეს ჩემი აქაუნტი არაა მეგობრებო, რომ რამე არ წამიწეროთ კომენტარებში, რანაირი სკინი და რაღაცა რაღაცა. ნუ ჩემი არის, მაგრამ ისევ ჩემი ხოლმე რა. ძმაკაცს ვათხოვებ. ხო და ესე იგი, ეს მე მეორე ვიდეოს ვიღებთ მესამეს და ესე იგი, აი სულ მე მოკვდე პირველი იმის გამო, რომ ეხა ვიწერდი Valorant-ს, ვიწერდი და კიდევ ვიწერ, მაგრამ დავასტოპე ეხა რომ ტვინი წამიღო, იმიტომ რომ პირველივეზე ვკვდები და ვიდეოს ვერ ვიღებ მაგ გზამ. ხო და დავასტოპე ეხა Valorant-ი მეგობრებო, რომ კაი ვიდეო გამოგვივიდეს. წინაზე გადავიღე წეროსთან ერთად რა ბიჭო ეს ვიდეო. და წამეშალა ეგ ვიდეო. და ვიღაცა ქართველი შეხვდა მაგარი ჯიგარი იყო. მარჯვენა მხარეს მოდი. არ მოკვდე რა ეგრევე. არა. ვიღაცა მკვდელი მაგრამ. ნეტავი. აა სო აი ნახე რა სადილეი მაქვს პროსტო აი რა ვიცი ძმა. მაგ რა დილეი ცხოვრებაში არ მქონია. ეს ვიღაცა არ უნდა მოკვდას, ის არ გამიდროდე. ხო. აი ეს უნდა მოკვლა, აი ეს უნდა მოკვლა, აი ეს. Red light მიდი. არ უნდა მოკვდეს მაინც რა? ნა ვიდეოში ნახავ ტიპმა საიდ და სად დაიარა. პროსტო წავიდა და არ მოკვდა. ნა! აბა რა. გამოვედი. ძლევს გავიარე. მე პირველ თამაშს გადავურჩით აბა რა. რეგულარ. არა, ვალორანტის ბრალი იყო, თავი დავიცდი რა. აბა აბა. აი მეგობრებო, ეხა ვიწერ აგე. ნო, ფუში აღარ მაქვს. In danger ხარ ხელი აღარ. აპდეიტს საკეთებ გადმოეწია, მაგრამ ამ აპდეიტს გააკეთებს თან. ვიდეოს გადაღების დროს ძალიან რთულია. ნუ ეს უადვილესი ხელი. წავედი დავით. საით ხარ? აა აქეთ მარცხნივ. აი, მანი მანი მანი. კუთხეში ვიმალევი, ჩემ თავს ვერ ვხედავ და არ მგონია თქვენ რო გამინახავთ. მე გხედავ. მე ჩემ თავს ვერ ვხედავ. რა ნომერი ვარ? 334 ვარ. მე რა ნომერი ვარ ის? მეც უნდა ტაძრია რომ ვერ დავინახე. აუ, ეს თამაში არ მევასება. <laughs> შენ ტელეფონით ხარ და მე ერთი ეს რა მეგობრებო, ეს ყოველთვის ამართლებს. ესა მესა გადის ესა ავა შენი მსასახლ ესა შიქ შევა მე ლა აბა დელი დ მეორე წრე ე ლ ა. აუ, არც კვლავ ამომივიდა ძმა. წინაზე მონალიზა ამომივიდა და ის რაღაც საშინელებას ამკუთხედი რო არის. ო, ვიცი, გიხუნც რომ ამოვიდა ესე. გავიარე. დავუმუღამე ამას. შეჭამე. რა მაგივიდა ე? მოვიგე ძმა. ნუ დავასპიდრანოთ მეგობრებო. და იმედი არ მოკვდები. მიდი ქურდა გადარჩები და კომპიუტერი გაქვს. მე ტელეფონში ნახე აბა. მე სპიდრანი გავაკეთე. გასიებული ფრთები რომ მაქვს. აბა რა. სად ხარ? სინემა. Absolute cinema bro. აუ ის tug of war თუ რაღაცა არ მევასება მე. ე ამას უყურე. ჩემო ვარსკვლავს უყურე. აღარ არის. ამ ფეხოს აღარ. იყიდე მანდ რაღაც ვიღაცეები. ყველაფერი ნაყიდი მაქვს 4 მასკების გარდა 4 მილიონი მაქვს მე. I played this game before. მასკების გარდა? მე ძალიან ბევრი მაქვს და კოსმეტიკა. აა 10 მილიონი, 10 მილიონი. მე რომელი ვიყიდო? მოდი ფრონტმენს ვიყიდი. აუ არა 200 მილიონი. რამდენი გაქვს შენ? 10. რამდენი უნდა? ფრონტმენს 200 მილიონი. ხო რანაირად ხო ამდენი უნდა მე ვერ ვხედავ. დავაი, ეგ quick რა. Quick. აუ, ჩემი ნახე რა კაცი ვარ ძმა. აბა დამინდექით ვინმე. ციხე გამომხედე. Yo, not choice player. ციხე გამომხედე. იუ, ეგ რა შემოგზავნილია. იო, ვინ შემოგზავნა ეგ? შავი რატო ვარ? და შინა თავი არა მაქვს. ეგ ხუმრობა ლუფა ვიდეოს ის დაეწება. აუ, come on, ეხა ეს თამაში შენ წასი იმედია ერთ ადამიანი, მაგრამ ხო დაეწა მაგ. მე პირველ რატო გამომდივარ, მა ფიზ ბოსი ვარ თუ რა? თუ მას გამიშველა. შენ VIP ხარ. მას გამიშველა ვოჭერ. პირველი ოძი ჩვენ ვართ? ოპა, სიხა ჩემ გუნდში ხარ, ე? არა. არა, ყველა კიდევ კაი. ჩემთან ხარ. მადლობა რომ შენთან. ლომჩი ხარ მესამე ხაზზე. ესე იგი დამოგამებული მაქვს მე. ბახ. Yes, პირველ თავს გავაკეთე აბა. აბა რა, მე ეს შენ უკან ხარ ბანძო. ბიჭები გადავსვით. Bad bro. ჩვენ ამას შევძლებთ. გარწყი. ხო. მიღედავები? No! რა იყო? აბა რა, ინა დავასვი. ხეცები ვარ, ხეცები. ვა, შენც გამოხვედი. დავაი, ესაა ტვინის ჭმელი, დავაი. და ბოლო კიდე. დავაი, skip, skip, დავაი, ეხლა უყურე. ამას პირველ ძალზე გავალებ, თვალდახოჭული გავალებ, მაიცა? ეხლა ნახე, ეს ერთი. ეს ორი, პროსტა რა ადვილია, ანუ არ ვიცი. ეს სამი. No! ეს შენ შემაშლევინე რა. ეს ერთი. ეს ორი. ეს სამი. ნერვიულობს. ეს ოთხი. აჰა, ეს ხუთი რა, აჰა, თვალდახუჭული ვარ. ეგა, გავიარე. ნახე რა. ამას ვერ გავასწარი, მინა. რა ვიცი, რა ჩემი მაშინ ჩება ესეთ. ეხლა გავასწრებ. ეხლა ნახე, ეხლა ნახე. დამოღამებული მაქვს მე. Yes, დავატრიალე. მანაც დასპინა. კაი, ჩემი. აი ბოლოზე მოგასწრებ. მაგრამ ბოლოზე მე მაგარი ცუდი ვარ რაღაცა. აქ რეფლექსებია, ბებე. ეს ერთი. ეს ორი. ეს სამი. არა. ეს ოთხი. ეს ხუთი. აი ესე ბიჭო, რა ვიცი მაიმე. 14 წამი. ხო და რაღაც მომენტები უნდა ამოვჭრე. რა ვიცი, გარეთ ვარ ყინვას და ხელა იმოყინე. ქურდა სად ხარ? აბა მოდი მოდი. ქურდა ქურდა. ორი კაცი თუ ამ. იათ. ორი იქნება ეხა უეჭველი. როგორ? გითხარი? მოდი. გავკეტე. ნა, გადი, გავაგდე ძმა. როგორ გავაგდე ჩემი? აუ, რა ხელაზე მოვისროლეთ იმე. მაგის ისაა მგონი ხელისქრა რომ ეგენი გადააგდო. აი გადარჩა თუ ვერა ისი? აა ეგ რა დიდი ვიქტორი. აუ, მაგას დავიმაღწევ და მერე მიგამაგდებს. მოდი. 3. 3. აქეთ მწვანეში. შევედი მე. აქეთ გადმოდი. ეგაა შევედი მე. ნუ რო დაიწყო შენ მე გითამაშის და ვაიმე. დაგვერხა. მოიცე კლასიკ დავაი, კაი. იმას კაი ჯიგარ. დავაი მე ბოლოსკენ გამოვიყენე. რო რამ. რა უნდა გამოვიყენო? აა, უი და მე დავამღე. Let's go, let's go. მე შინია ჩავარდი. მეც მაიმინა. იქით გადახდი იქით და ბიჭო. ხო თქვი, აჰა. მიდით, last tester-ი ვინმე გამოიყენეთ. მე აქ შენ არა გაქვს ე? არა კაცო. ლეგენდა დავკარგეთ. მართლა გვერდზე გადახდი, იქით. გვერდზე ხო? კლავდი ვიღაცას, კაი. ეხა იქით თუ არა გამოშტერე ერთი და იგივე მხარეს რატო? იქიდან გარეთ. მარცხენა არის? ხო, მჯერა. ბიჭო, ვინმე გადახდით, ესე წავაგეთ. აჰა, ხო ვთქვი, იქით არის თქო. ეხა წინა ან გვერდზე. გენიოსი ვარ. აუ, ვიდეოს გადაღების დროს მირეკავენ. It's left right ერთი რიგი. უკვე ჭველი გვატყუებს ძმა. გადახდით ბიჭო, წუთნახევარი დარჩა მალე. გადახდით. ხელისკა რო იყოს ეხა გადავაგდებდი ვიღაცას, მალე გადახდით. კაი, წავედი დე. კაი. აბა რა. აა და არ დამიტესტია. Yes. მიდით, მიდით, მიდით. დავი მე ბოლოზე ვიდა. კაი, მოდი გადახდით ის ვიღაცა. კაი, გადახდით ეხა მე არ გადავხვდებით ეს რა ჯიგის გვირი. თქვენც არ მოუწევთ ამას. შემთხვევით გამოვიყენე. მჯერა. მალე. შენ თვითონ წადიო. აა ეხა ბოლოს ვინმე გადახდით. ჯიგარ. ან დამეწერა ის left მეთქი აი აი tested ხო და ეს ვიღაცას იმას დაეცა და არ ჩავარდა. ვაიმე მე შენ წინააღმდეგ ვარ. მართლა? აუ ეს კი მეტი ვიქტორია ჩემთან. არა. რა სწრაფია ძმა ჩემთან? რა სწრაფია ჩემთან ძმა? დავაი მიდი. არა. ეს ერთი, ეს ორი. ეს სამი. ეს ოთხი, ეს ხუთი, შენი. და მე უნდა გავიმარჯვე ხა ბოდიში. ნა. არა, ვაცილე. ძალიან ფოკუსირებული ვარ და ველაპარაკობ. აუ, შენი რა სწრაფია ძმა? ხო იმის სწრაფი გავარტყე, ხო არ გადავ. და დავაჭირე და მე გადავები? ეი, ჩვენ ვიგებთ. აუ, ჩემ გამოწააგებენ ახლა ესენი. რა სწრაფს მაძლევს ძმა, ძალიან სწრაფს მაძლევს მე. ნო, ეს რა იყო ძმა? ჩავარდი? არა, ძმა, რანაირად უნდა ჩავარდი გენიოსო. ბიჭო, წინ გახარ? ესე თუ გავქაჩოთ ფრე მორჩება, რა ვიცოდი. არა, ფრე არ მაწყობს. მე მაწყობს. მე არა. არ მინდა ქურდად დაკარგო ამ მატჩი. 19 წუთია რაც ვიღებ შით. რა არ შეიძლება. არ შემილია ფანჩო, ოპა. ანუ რაღაც ნაწილები უნდა ამოჭრა? ხო, ანუ შუალედები რა, მე მნიშვნელოვან მომენტებს არ ამოჭრა. წინაზე აქ წავაგე. მიდი ქურდა, არ ვიცი რამდენი HP ხარ, მაგრამ აი. ლოუ ვარ, მაგრამ ამას მაინც მოკლა. ძმა, ერთ-ერთი ის ჯირტყავს, მაგრამ ვერაფერს ვერ აკეთებ, რო იცოდე. ის ვიღაცა ჩილავს, ძმა, არ წერევა ფაილში. ოი, მე ერთი გატყას არა ვარ. აი, ორივე მე დამიშვა ძმა. რა. აუ, ტიპები გაერთიანდნენ და დამიშვეს. მოდი ლიფტ. მოდი. ნუ მოკლედ მეგობრებო, აქ დავასრულებ ამ ვიდეოს, სამწუხაროდ ამ ვიდეოში ვერ გავიმარჯვეთ, მაგრამ შემდეგში რო გადავიღებ, იმედია გავიმარჯვებ. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და ჩვენ შევხვდებით მომავალ ვიდეოში. არ დაგავიწყდეთ გამოწერა და ნახვამდის.।